Sigetit vihot, gamardiba usulot ertmanets. Ez ares gadatseva pikria muzreobuli momoalia. Anu gadatseva, romelis orientirebulia momoalze. Chiar khirat kvitkvams da dresats gavimeurib rom momoali tsarsulis analizis gareshi ar arsebobs. Didi filosofosebi ambobden, vin tsarsuls uarqobs, is tsarsulshi tskhovrobs, kholo is vin tsarsuls analizebs da dasknebi gamoqs. Îi mămoar sorat credas. Dar își kiderți, dîdi gămunat cu amirom. Metzin, vichede biant, metzin mîndivari, metzin gigante bise crebzeb gevaro. Să cartulos, uam rabi cabda. Da, ce ni cartulizet să savsie gigante bit. Da, uite amasene bise scras, omul dați celia patonebo, cartulebo. Să cartulos megobrebo, să cartulos șuilebo. Da, să cartulos imtxorebo, ele aeri sarumat genelo. Ეს ხომ ჩვენი დიდი სიამაყეა, მართაც გიგანტი, რომელიც მსოფლიო მაღიერა, რომ ის იყო ერთ-ერთი უპირველესი მხედართმთავარი და როგორც მეფე იყო ერთ-ერთი გამორჩეული, თავისი გადაწყვეტილებებით და განწყობით, რომელიც მას ჰქონდა, მას მსოფლიოში ბადალი არყავს. Მე პირადად გავხდი რამდენჯერმე მოწმე იმისა, რომ როცა უყვებოდი ადამიანებს იმას, რას ნიშნავდა მეფის დამოკიდებულება, ბევრი დიდ რამ საკითხის ადმი, პულის რეფორმა როგორ გააკეთა, ბიზნესთან დაკავშირებული როგორი იყო, ანუ იმ შემთხვევაში ეკონომიკასთან, სოფლის მეურნეობასთან, ადამიანების ღირსების საკითხი როგორ ჰქონდა დაყენებული, არაერთ ვინმეს უთქვამს ჩემთვის, რომ თქვენ საოცარი ხალხი ხართ, რომ ვთქვათ, აი ამას მთელ მსოფლიოს არ აგებინებთ, იმიტომ რომ თქვენ კი არ ჭირდებათ ეს მარტო, არამედ მსოფლიოს ჭირდებაო. Და ძალიან ხშირად მაყოლებდნენ უცხოეთში ჭყონდიდებისა და დავით აღმაშენებლის ურთიერთობას. Ეს ალექსანდრე მაკედონელისა და დიდი ფილოსოფოსის ურთიერთობასთან პარალელს რომ აკეთებდნენ, ძალიან ხშირად მომისმენია გამოთქვა, რომ ის იყო ქრისტეს შობამდე, ანუ წარმართულ ეპოქაში. ეს კი, აი სწორედ ქრისტეს შობის შემდგომ ასეთი ანალოგი მსოფლიოს არ იცის. ასეთი მეფის ქვეყანა ვარ ჩვენ და ასეთ გადაცემას, რომელსაც ძალიან დიდი სიამოვნებით დღეს აი ვარ, ვზივარ ამ განწყობაში და ისoret იმ გადაცემაში, რომელსაც ფიქრი ამომავალი, ფიქრი ამძრავებული მომავალი ქვია, ეგ ძალიან სერიოზულ გერმანელ მეცნიერს ეკუთვნის ეს ამ გამოთქმა და ბევრმა დაივიწყა ეს გიტლერთან მისი ურთიერთობის გამო, მაგრამ ფილოსოფოსი, რისი ფილოსოფოსი ეს კარგად აანალიზებდა ყველაფერს და აი დღეს სწორედ ისეთ სტუმართან გადავწყვიტე, რომ ეს საუბარი გაგვემართა ერთმანეთში, აი რომელსაც ძალიან მიუხედავად ახალგაზრდული ასაკისა ძალიან კარგი გამოცდილება აქვს, როგორც ქვეყანაში, ასევე ქვეყნის გარეთ. Და სასიამოვნოა იმის ხაზგასმა, რომ წლების განმავლობაში სწორედ გერმანიაში იცხოვრა და გერმანულ სკოლაში გაკეთილებსაც კი ასწავლიდა. Ძალიან დიდი ოჯახის, კარგი ოჯახის შვილია და ჩვენი სამხატვრო აკადემია დამთავრებული ძალიან კარგი მემართულებით, რომელიც კინოსთან კავშირში და კონიფეებთან მუშავია. Და დღესაც ძალიან ბევრ საინტერესო ამას უდგას სათავეში. განსაკუთრებით მინდა ხაზგასმა გავაკეთო, რომ მან თუნდაც მისი გადაცემა ამ ტელევიზიით, რომელიც აი ესეთ მომავლის საქართველოს უკავშირდება, ბატონო შალვა კაჭარავას ძალიან დიდი წარუძღვება, რომელიც სრულად ახალი ქალაქის მშენებლობასთან იყო დაკავშირებული და სრულად ახალი ტექნოლოგიის, ახალი სტრუქტურის, ახალი არქიტექტურის ქალაქთან და რომლითაც საქართველო გამორჩეული იქნებოდა. მოდის ეს დრო, ბატონო, იმიტომ რომ არ წავა საქართველოში საქმე კარგად, თუ ეროვნული ხელისუფლება არ მოვიდა და ეროვნული ხელისუფლება ასეთ წინააღმდეგობებს ხელიდან არ გაუშვებს. მე დღეს ბატონ ალექსანდრე კავსაძეს მინდა მივესალმო, მადლობა რომ ვართ ერთად, ძალიან საინტერესო ესე იგი პიროვნება ხართ, აშკარად დავწუნდი ამაში, ძალიან თქვენი გადაცემების მსმენელი ვარ, ამას რომ თავიდან ეკუთვნით, აი პირადი ურთიერთობაც მაძლევს, აი კარგი ესე იგი გამოთქმის და როგორც იტყვიან, აი დაბეჭითებით რომ თქვა ეს და არა ისე უბრალოდ რომ აი ვიღაცას მომაწონო. ამიტომ აი როცა ამბობენ რომ აი მომავლის კაცები, აი ესე მგონია რომ ერთი მომავლის კაცი სწორედ ბატონი ალექსანდრე კავსაძე გახლავთ, რომელსაც ძალიან კარგი სიმძიმეები აქვს ბეჭებზე უკვე აღებული და ძალიან კარგად იყურება წინ, იმიტომ რომ როგორც წერამ თქვი გიგანტების ფხრებზე დგას, თელი ცხოვრება ასე მოდიოდა ოჯახში თუ ოჯახს გარეთ იყო. დღეს ჩვენ ბატონო ალექსანდრე, მაინც დავით აღმაშენებლის ირგვლივ, ჩვენ ახლა წინას არ არქონია რაიმე გაცვლა მოსაზრებების,
თქვენ ეს არ გჭირდებათ, მაგრამ ერთმანეთს გავყვებით ალბათ საუბარში. აქ არ არის მარტო იმაზე, რომ ან თქვათ თქვენი კონცეფცია და რაიმე წარმოადგინოთ, აქ არის ჩვენ ერთმანეთში გავცოლოთ მოსაზრებები, თქვენ შეგიძლიათ კითხვა დამისვათ რაღაც რაიმე დავაზუსტოთ თავისუფლად, როგორც სიტყვიან ვისაუბროთ. Მე გადავწყვით თქვენ ყოფილიყავით ამ გადაცემაში თუნდაც იმიტომ, რომ ძალიან ბევრმა პიროვნებამ, როცა ჩვენ David ამაშენობის აი საიუბილეო საკითხთან დაკავშირებით პირველი განაცხადი გავაკეთეთ და უნდა გითხრათ, რომ არ მინდა ამ საკითხში გავღრმავდე, მაგრამ ძალიან შევწუხდი, ველოდი, რომ საახალწლო მილოცვა რომ იყო ხელმძღვანელების, მეგონა რომ ვინმე ითხოვდა, რომ ხალხო მოვიდა 950 წელი David ამაშენობის, გავიდა უკვე აგერ 8 თებერვალი ერთ კვირაში, სწორედ დავითის დღეა, და ნახვათ იმისა, რომ მთელი წელი გამოგვეცხადებია David ამაშენობის წლად, ჯერ ყველა დუბს, ყველა გაჩერებულია, მაგრამ ნუ კარგია, რომ არსებობს ქართული ტელევიზია, კარგია, რომ არსებობს აი სწორედ მერაბ ბერძენიშვილთან დაკავშირებულია, ვინც შექმნა სწორედ იმ დავით ამაშენებელი და ეგუჯა ამაშუკელი აი ქუთაისში დაიდგა ერთი მეორე თბილისში, აი სწორედ მერაბ ბერძენიშვილი იდგა ამ ტელევიზიის სათავეებთან და აქ ქართული სული, ქართული განწყობა უნდა იყოს და მიხარია, რომ აი ვთქვათ დღეს ამ საკითხზე ვსაუბრობ და მე უნდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრ წინააღმდეგობასთან ერთად შემოვიდა ესე წინააღმდეგობა, რომ მეც მართალი გითხრათ დავაფიქრა იმ თვალსაზრისით, რომ თითქოს ეს კომუნისტური გადმონაშთი მეგონა ჩვენ, რომ ქალაქებსო სახელწოდებები ქვია, მაგრამ ბატონმა რეზო ადამიანმა, ძალიან საინტერესო მხატვარმა, რომელიც აი ქართული მწერლობის ერთ-ერთი უბადლო მცოდნეა და საოცარი რამეების შექმნა ამასთან დაკავშირებით, და რამდენადაც ვიცი ამ ტელევიზიით მზადდება მისი გადაცემა, მან დააყენა წინააღმდეგობა იმის თაობაზე, რომ თუ ამერიკის ფუძემდებლები ვინც იყვნენ, რა ერთი და ორზე კი არ არის ლაპარაკი, არსებობს ვაშინგტონი, არსებობს ჯეფერსონი, არსებობს ქალაქები, რომელიც დამფუძნებლებთან იყო დაკავშირებული, ევროპა სავსეა ამ განწყობით და მთელი მსოფლიოში ძალიან ბევრია ესეთ საინტერესო პიროვნება, რომელიც უკმდაყოფილია სწორედ იმით, რომ ქალაქებს, რაიონებს, სოფლებს და ძალიან ბევრ რამეს ქვია ეს სახელი და აი მან დააყენა ესეთ წინააღმდეგობა, რომ აი კარგი იქნებოდა, რომ საქართველოში რომელიმე სახელი კონკრეტ ბაგრატიონი ყოფილიყო, აქ არ არის ლაპარაკი დავით აღმაშენებელზე, არამედ ბაგრატიონი, ფაქტად უნიკალური მოვლენაა, რომ 9 საუკუნე იმეფა, ესე იგი ამ გვარმა მსოფლიო ისტორიამ არ იცის მსგავსი რამ, ჩვენ ვერ შევძელით, რომ ქართული კულტურული მემკვიდრეობის საგანძურში რომ შევიდეს, აღარ არის საუბარი იმაზე, რომ მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის საგანძურში უნდა შევიდეს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს წელი მეცნიერთა კონგრესი ისე კარგად აქვს ჩამოყალიბებული და ეს დაიწყება ალბათ გელათის კონგრესი და იმ ბევრ რამეს ვიტყვით, ჩვენ შევძლებთ ძალიან ბევრ რამეს, მთავარია რომ მარტო ჩვენ არ ვისაუბროთ, გვეთათბიროთ ჩვენს ტელემაყურებლებსაც, რომ ჩვენ მათ მოგწერონ მე ეს ფეისბუქზეც დაიდება იქნება ბევრგან და მოგწერონ თავიანთ მოსაზრებები, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ რამეებზე ვისაუბრებთ დღეს, რომელზეც იშვიათად ხოლმე საქართველოში რომ დაპარაკობენ, იმიტომ რომ დავით აღმაშენებელმა არა მარტო ის, რომ ვთქვათ აღმაშენებელი მას მერე უწოდეს, იმიტომ რომ როდესაც ნახეს აი თუნდაც მიწის ქვეშ რაღაც ბევრი აღმოჩენები რო გააკეთეს, ნახეს, რომ ეს საუ მაშინ მიდიოდა აღმშენებლობა სწორედ ქვეყანაში და ეს რომელი საუკუნე იყო და როგორი პერიოდი იყო და ჩვენ ყავდა მეფე, რომელიც წიგნით დადიოდა ომში, ჩვენ ყავდა მეფე, რომელსაც პტოლომეოს, ანუ პირველი ბიბლიოთეკის ბერძენ სამეფო პირველი ბიბლიოთეკის შექმნას ადარებდნენ და მწიგნობრობით იმაზე წინაყენებდნენ კიდეც, ჩვენ ყავდა მეფე, რომელიც რომელ საუკუნეში აკვირდებოდა ზეცას და ობსერვატორია შექმნა, ევგენი ხარაძემ, როცა ეს ნახა ბატონმა ევგენმა დიდმა აკადემიკოსმა, მითხრა გაუცებული, რომ მე რო აქ მენახა ეს თავის დროზე რო ჩამოსულიყავი, აქ გავაგრძელებდი ამ დიდი მეფის მიერ დაწყებულ საქმეს, ანუ აი ეს რაც ვთქვათ ქვეყანაში იყო სასწაული რამეები გააკეთა, მაგრამ ქვეყნის გარეთ დიდგორის ომით გადაარჩინა პრაქტიკულად ევროპა და დასავლური ცივილიზაცია გადაარჩინა, ჩვენ ცოტა როგორც თქვენ რაღაც მორიდებული ვართ ყველაფერ იმაზე საუბარში, რაც დიდ ქართულ მონაწილეობასთან არის ცივილიზაციის პროცესში. მოდით ამ საკითხებზე ვისაუბროთ დღეს. ვისაუბროთ იმაზეც, რომ დავით ამაშენებელმა ისეთი სოფელი შექმნა მაშინ, რომ გარედან პროდუქტი არ უნდა შემოსულიყო და აი ეხა დღეს თქვენგან მომისმენია ბევრი რამ, რომ აი ეს საშინელება, რომელიც თქვათ რაც ხდება, თუნდაც დღეს ერთმა ქალბატონმა იტალიაში, იტალიაში საუბრობ დიდ ბევრ რამეზე გამოუცა საბანკო სისტემა, ესე იგი სადაზღვეო სისტემა, ყველა მითხრა, რომ მე ჩემს ოჯახში
ყველა ფერს ვაგზავნი იტალიიდან. Ასე იგი, ხელსახოცის გარდა ყველა ფერს მე საჭმელ, სასმელ, ზეთი, ჩანგვითონა, ესეთ რამეები, მე სახთან დავჩუნხე, რას ლაპარაკობთ მეთქეოც. Როგორ უნდა მითხრა, რომ აქაც კი ხარისხებდა საქართველოში მე რო ჩამოვდი და ჩამეს იგივე რასაც აღჭამოს, ცადა დედამიწია ისინი განსხვავებულიო და აი ესე იგი მე არ მინდა რომ ჩემმა შვილებმა მე რო ვიტანჯები და ვიწამებ წამებაში ვარ ესეც მეყოფა და არ მინდა ჩემმა შვილებმა ისე გაუცემული ვარ ხალხო გესმით თქვენ რომ ესე იგი იტალიიდან აგზავნის საჭმელს და სასმელს საქართველოში პიროვნება ეს დავით რამაშენებლის ეპოქაში ქონდა გადაწყვეტილი დავით რამაშენებლის რა ვიცი ბატონო ალექსანდრე რაღაც შესავალი გავაკეთე ეხლა თქვენს თქვენი შესავალი ბძანეთ და მე ვისაუბროთ პირველში დიდი მადლობა იმ დობისათვის რასაც ასე თქვა თქვენ ბატონო თემბროშაშაშვილი ჩვენ ვიცხადებთ ისეთ რა არის ეხლა აი ფიქრობდი საუკეთესოდ იცით ეს ეპოქა, სწავლული ადამიანი ხართ, აქ ყოველგვარი კათინაურების გარეშე, მე ფაქტის კონსტანტირებაზე ვაკეთებ უფრო აქცენტირებას, რომ ეს ინფორმაცია, ეს ხელმისაწვდომობა ჩვენ გაგვაჩნია ისტორიული ქრონიკით, გვაქვს ეს ინფორმაცია და ზუსტად ის, ну, მე ესე ვიტყოდი, ის რენესანსის პერიოდი შეიძლება მე ასე დავარქმევდი, ზუსტად ესაც ეს ყველაფერი თავის დროზე თავისი ლოგიკით დალაგდა. პირველ რიგში მე ვკავშირებ ამ უნიკალური ადამიანის ინტელექტს. იმიტომ რომ ახლა მე არ შევეხები არც ირიბა და არც ისე ყველა მეფეს ალბათ ქონდა იმ პერიოდში ისეთი არასოდეს არ ქონდა საქართველოს ისტორიულად ვიცით, მაინცამაინც დახინებული პერიოდი და მუდმივად აი ესეთ ომების პერიოდში უნდა მიეღოთ გარკვეული რადიკალური გადაწყვეტილებები, მაგრამ ხაზგასმელია ის ისტორიულად რომ ესეთ თულ პერიოდში რომ ამ ადამიანმა არათუ ფეხზე დააყენა ქვეყანა არამედ პირიქით წინ წავიდა და მე მინდა ეხვე სანამ უშუალოდ თემაში გადავიდოდი მაინც გულწრფელი არ ვიქნები რომ არ გავესენო მისი სიტყვები რამაც სიმართლეთ როგორც მეფე მე უფრო დიდად შემაყარა თავი მისმა ბიოგრაფიამ კერძოდ ვიტყვი როდესაც აი თქვენ ხაზი გაუსვით, როდესაც ის ისეთ ასაკში შევიდა, რომ მან გაანალიზა მიკოპსიიდან დაუბამამდე, ხო? აი ამ ხელა ასე ვთქვათ, მოდით ასე ვთქვათ, სიმართლეს ვთქვათ, რა ახლა შეიძლება რაღაცა ისე ვთქვათ, მაგრამ ის რეალობა რო შეიძლება რაღაცებსაც კი გადაამეტა. ახლა რეალობა ეს ისტორია, ჩვენ შეიძლება მარტო დადებითი კუთხეს დავინახოთ, მაგრამ სხვანაირად მეტი შანსი ალბათ მას არ გააჩნდა. იმიტომ რომ სულ ყოველთვის თავდაცვით რეჟიმში ყოფი ქვეყანას ქონდა იმისი შანსი რომ საზრდოებინა გაეფართოვებინა. უნდა ჩაედარებინა ისეთი გარკვეული, ну, წმენდა დავარქვათ თუ შეიძლება ამ სიტყვას ვიხმარ, იმ ურჩი თავადების მიმართ რომელიც დაუშვა ქვეყანას ასუსტებდნენ, ხო? არიყო ეს, ანუ ფაქტურად უფრო ესეთი კონგლომერატი შექმნა აი ამ ასეთ უჩი ადამიანების ასე ვთქვათ განეიტრალიზებით ისტორია და ნამდვილად ეს ინფორმაცია ასე ვთქვათ გადამოწმებადია და ვიცით და ზუსტად სანამ აი ესეთი რაღაცა აი ესე თავში სტორპოვარი პოლიტიკით სანამ არ გაერთიანდა არ შეკრა ქვეყანამ ეს შედეგი სამწუხაროდ მანამ ვერ დადო ეს რეალობა ამას ჩვენ ახლა რაც არ უნდა გვერდი აუაროთ ეს ფაქტია მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ამ ადამიანის სიდიადე რაშიც მე პირადად მე ალექსანდრე შევიძენი ეს იყო ის რომ ეს ადამიანი როდესაც ამთავრებს თავის ასე თქვათ საბრძოლო კარიერას თავის როგორც მხედართმთავარ პრაქტიკული მხედართმთავარი და არა დაუშვათ კაბინეტნი ჯო რომელიც ადღას იჭდა და მხოლოდ დისტანციურად მარტო თვითონ აქტიური ადამიანი ფიზიკურადაც ის როგორც ფიზიკური აგრეთვე სულიერადაც ეს იყო სრულყოფილი ადამიანი და თქვენ წარმოვიდგინეთ ბოლო პერიოდში მე გამოვცა მისმა ნაწარმოება გალობანის სინანულისანი და იმ ერთმა სიტყვამ რომელმაც აბსოლუტურად შემიცვალა მეფეზე კიდევ უფრო სიღრმისეულად დამანახა ეს იყო მისი სიტყვები სულის სიმშვიდის ვერსად პოვნელმა გულზე დამადგით ფეხი ყოველმა ყოველმა იქ არისო საუბარი მხოლოდ ქართველზე ყოველმა მას არ შეეშლება ანა კალანდაძე მას ბწკინვალეთ ნახეთ აი ზუსტად ამაშია მთელი საოცრება რომ
ადამიანი, როდესაც აი ეს ყველაფერი, ეს მონაპოვარი მიიღო, ყველაფერი ის, რაც ჭირდებოდა ქვეყანას მიაღწია. Ბოლოს ცოტა ესე ვიტყოდი, თუ არ გამიწრებიან ისტორიკოსები, ფილოსოფიაშიც კი გადავარდა. Ბოლო ბრძოლებში კონცენტრაციაც კი დაკარგა, კი მაგამ დამარცხდა, იმიტომ რომ იმდენად დაფიქრდა და იმდენად გააცნობიერა აი ეს მოპოვებული, რაც მან მიიღო. Ai da ugalavi bzoli, cizhlit da gualaprit, ca asnu biera rum, pirvelik și esi coptișul. Ai ugala ze didi sidia de, i comis rum, mis mihuta rum, is, modi ta ese vit cuidra, arcevops, švidoba, magram, brehti se ari, costu în gafsot, ca ugas turce sergan, omi dam tauda, ieși în odet švidobisa. Es arali ce mi filosofiu rinacil, mi-o vot mindaru, ai სხვადასხვა დროის სივრცეში გადავიტანო და გარკვეული შედარება გავაკეთე. კარგ დროს გავაკეთე, ხო, ზგას მაგარი. კი, მაგრამ რაშია საქმე? მეტა როგორ მშვიდობას ველოდებით? რომელი მშვიდობა, რომელიც ხვალდაზე ისევ ომს წარმოშობს? ძალით მიღებული მშვიდობა, თუნდაც ახლა ჩვენ ამის თვალნათელი მაგალითი გვაქვს. რომელი მშვიდობაზია? მეტა ხომ არ არსებობს ესეთი ტერმინი, რასაც ქვია საყოველთაობო მშვიდობა? Როდესაც შვიდობა თაობებზე უნდა გადადიოდეს და არა ის რომ ფრაგმენტულად ერთი ძალა ამარცხებს მეორეს, იმათი გამწარებული შვილები იზრდებიან და იმ ბოღმის ქვეშ არიან, რომ ხლები უნდა დალესონ, რომ მე და ნუ ახლა მოდით მე ძალიან არ მინდა ასე ვთქვათ გადავუგუნო ეს ჯოხი, იმიტომ რომ სენსიტივები მაინც ცოტა სხვანაირად მუშაობს სპეციალებში. Სამწუხაროდ ეს ბრძოლი და სიცხით მიღებული შვიდობა არ თუ ისე კეთილა დაგვიბრუნდა. ჩვენ თუ ახლა დღეს როგორც მართლმადიდებლები, მართლმადიდებლები რაღაცებს მოვერიდებდით და ისევ მოდით ასე ვთქვათ რა, სუბიექტურ სამოში გავახვევთ, ალბათ ჩემი მოსვლის იდეაც არ იქნება სწორი, ხო? მე ის უნდა ვთქვა, რასაც ლოგიკურად ხედავ და ანალიზი უნდა გავუკეთო, იმიტომ რომ დღეს თუ მე ამ შეცდომებს ისევ დავაკონსერვებ, ისევ იმ რეჟიმში დავტოვებ, ხო? Ну, ратом ეკნება იმის იმედი, რომ ხვალზე ეს გამოსწორდება, თუ ეს ისევ თულში დარჩება. ჩვენ უფასებთ ამ ადამიანს, ეს უდიდესი ადამიანი იყო. ამ ადამიანს, როდესაც მიეცა სტატუსი აღმაშენებელი, ასეთი სტატუსის მიცემა ძალიან იშვიათია. რომ როდესაც აღმაშენებდა და არა დაღმა, ქართულ ენას აქვს ეს შინა ხსოვნა, ინფორმაციის აღმამშენებელი იყო, აღმაშენებდა ცხოვრებას. მე დღეს დამაფიქრა აი დღევანდელ მოჩვენა რეალობამ, ალბათ ყველა პერიოდში ქვეყანას არ გვაკლდა ეს სურპრიზები და უარყოფის სურპრიზებზე ვსაუბრობ, რითაც ქვეყანა განიცდიდა ამ დევალვაციას, დეგრადაციას და ათას სინონიმის მოძებნა შეიძლება, რაც ნუ ცოტა რბილად, რბილ ფორმაში მინდა ვთქვა ეს ყველაფერი, მაგრამ დღეს ხომ არ დადგა ის დრო, თემურ ბატონო, როდესაც ჩვენ გვაქვს საუკეთესო დედაქალაქი, ყველას მეყვარს. Guaqs igive Kutaisi, sitqaze davarqat mamakhalakis saxelit ari. Guaqs 1000 ram shekhnili, magram khomar dadga iseti dro, rodesats am dedakhalakshi, samtsukharo dedakhalaki, nu arminda vinmes vatsqeri, mam dedinatsulat vaktsiet, imitom rom davabinzuret, gavapuchet. Ak citra ari, ari ragatsa tsamgebiani temebi, rodesats chven arlaparakopt. Qualaperi tu momgebiania ekonomika, ragatsa dishtulebi, marketingul, maram. Bolo-bolo onkologiis khazi gaakhalgazdavta, kho? Gabulilia khalaki, sheleba es vigatsistvis ari marto aktualuri aramgonia. Dges gausadzlisia gadaadgileba. Tundats khalakshi, kho? Da uamravi problemebi chteba, romelits pirvelikshi chven momoval taobashi, qolgvari demagogiis garashevamboba mas, chven momovali taobis jan mtelobashi ilekeba. Როგორც ფსიქიკურში, ისევე ფიზიკურში. მე ახლა აი ხანდახან ბატონ თემურ მიწევს ხოლმე აი ისტორიული ქრონიკაზე აი 70-იანი 80-იანი წლების თქმი, 70-იანი უფრო და თბილისი არის გოდიში გაბრიალებული. მოწეს კი ის კომუნისტური ხელწერა, ის არქიტექტურა, ის მაგრამ სუფთაა ქალაქი. აი რაღაცა თავის სახე აქვს ქუჩებს და მაშინდელი მოსახლეობა ალბათ დამეტახობებით თქვენ ჩემზე კარგად იცით 5 მილიონია. Როგორც სტატისტიკა მინდა დავდო. დღეს მე როგორც ვიცი 3.5-3.7 მილიონზეა საუბარი. Ანუ ნაკლებიცაა. ხო, პროცენტული თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს 30-35%-იანი კლება.
ეს იმ ფონზე, როდესაც მოსახლეობის რაოდენობა აჭარბებს 8 მილიარდს. Იცით, აქ არ არის ახლა ჩემ ხედავს რაღაც კიდევ ხავს დემაგოგიური რიტორიკა. Mă am holot Bam, demografiul e catastrofa sa fie lotat. Cartul terau de nuva se zalea zime de sudiram, e dat cu el, se sora da mișne, te am tkili se da kutai si, dar am atu amazia la paraki brod, me te da kalaki kutai si, kad mu idana, de da kalaki iki guaram, e pe magra, kad mu idana, ke timi dorom, schaga mu sa vali ariko, kve ga nas vera tau suprem da da meret kwa pin da beru da urunde u gani se uskoi bishem ulu dar čak. E zaravistu iz raimi zariko magram, amit David Hamashenulis filosofia aseti rom ძლიერი ქუთაისის გარეშე ძლიერი თბილისი არ არსებობს ძლიერი თბილისისა და ძლიერი ქუთაისის გარეშე ძლიერი საქართველო არ არსებობს მე უნდა გითხრათ რომ იმდენად დასუსტებულია ოქტავე უკვე ის დასუსტებულია იმით რომ საერთოდ უყურადღებოთ არ არის ქუთაისი ხოლო ეს დასუსტებულია იმით რომ თვითონ ყურადღება არ იმედი და ბევრი ფული იხარჯება თბილისში მაშინ როდესაც ეს ფული რომ გადანაწილდეს თელ საქართველოზე თბილისი ამოისუნთქავს იმიტომ რომ თბილისში უკვე რეალურად იმ თბილისელებს რომლებიც აქ ისტორიულად ცხოვრობდნენ დღეს უკვე აღარ ეცხოვრებათ ისინი გავიდნენ ქალაქიდან მე სადაც ცხოვრობ ახლა ჩვენი ჩემი მეუღლის ბებიას ოჯახია, ნუ სახლია, სადაც ცხოვრობ და იქ ოპერის გვერდით არის ეგ, სადაც უბრალოდ იქ რომ იყვებიან, რომ აი ვთქვათ, რომ ხედავ ახლა შენ, ყველა ბინა გაქირებულია ჩინელზე, ინდოელზე, სხვებზე და იმ ადამიანებმა, ვინც იქ ცხოვრობდნენ, წავიდნენ და სადღაც დაიკირავეს თბილისის განაპირა ადგილებში, უფრო იაფად ეს ცხოვრება მოვიდა ესეთი რთული და თქვენ სწორად წამოწიეთ ეს საკითხი, რომ კიმერები ისჭირდება ასეთი გაზრდილი, ასე უზომოდ ასე უგზოუკლოდ გაზრდილი ქალაქი დღეს პირდაპირ ვთქვათ რომ ქუთაის რომელსაც შეეძლო დიდი ეროვნული შემოძახილი გაეკეთებინა დასუსტდა დასავლეთ საქართველოს გადაარჩინა მე-20 საუკუნის დასაწყისში მთელი საქართველო იმიტომ რომ არ იყო ქართული თბილისი და თბილისი ქართული რო არ იყო დღეს უკვე თბილისი აღარ არის ქართული რეალობა ეგ არის და თბილისი უკვე მისი ნების საწინააღმდეგოდ ანგრევს საქართველოს თუნდაც შოთა რუსთაველის პროსპექტი გახდა ისეთ გადაწყვეტილი მიტინგების ეს იყო დიდი კულტურის კულტურული ფენომენი იყო შოთა რუსთაველის პროსპექტი ისეთი ადამიანები დადიოდნენ და აქ გავლა იყო ერთი აკადემია და აი ყველაფერი ისეთ და პოლიტიკოსებმა აიღეს სწორედ ის პროსპექტი რომელსაც საქართველოს ისტორიაში ჰქონდა ძალიან დიდი ეს წონა ჰქონდა დღეს უბრალოდ აქ მიღებული ყველა კანონი ერთი თქვენ აი დღეს თუ არ ხარ მზადა არც ეხლა არც გაკადრებს რომ დღეს მითხრათ მაგრამ აი თქვენს მეგობრებთან ახლობლებთან ვის მისთანაც გინდა დაითათვირეთ რომელი პოლიტიკური ხედვის ადამიანთან გინდა დაითათვირეთ და ოღონ ერთი კანონ პროექტი მითხარით რომელიც მიღებული იქნა ანუ გადაწყვეტილება იქნა მიღებული რუსთაველის პროსპექტზე უკანასკნელი 30 წლის განმავლობაში და ქართულია საქართველოს მომავალზე ორიენტირებული დავით აღმაშენებელმა სოფლის გამგებლები რომ შეკრიბა რომ თქვათ პირდაპირ ესე უთხრა რომ თქვენ და ჩვენ ერთნაირი პასუხისმგებლობა გვაქვს ქვეყნის ინაშეო და როცა მოდიოდნენ უცხოტრომელები დასაყრობად იმათ უთხრეს რომ კი მაგრამ როგორ ისინი ძლიერები არიან კი მაგრამ ჩვენი მიწის დასაყრობად მოდიან ისინიო და არ ეშინია სიგდილისო და ჩვენი მიწა რომ დავიცვათ სიგდილით უნდა შეშობდეთო ნუ დღეს რეალურად ის რასაც აკეთებდა დავით აღმაშენებელი იმის საწინააღმდეგო პოლიტიკაა ქვეყანაში ახლა გუშინ ვამბობდი ამის თაობაზე და თქვენი მოსაზრებაც მინდა რომ ახლა მეც აი რაღაც 5 წუთიანი და 1 წუთი დამჩარო 1 წუთი ვიტყვი იმას და მე თქვენი 5 წუთი იყოს რომ ესე იგი არ ინახეთ როგორი ის იყო ვიღაცა გონია რომ ომი რო არ არის თბილისში და ომი რო არ არის საქართველოში ომი არ იქნება ბატონები ჩვენთან მე შემი გეტყვით რამდენიმე არგუმენტს პირველი იმით რომ რუსებთან თუ დაპირისპირდებოდა საქართველოს ხელისუფლება 95% ხორბალი და ფქვილი შემოდის რუსეთიდან. ვინ გააკეთა ეს? ნაციონალურ მოკავშირმა, ნაცმოძრაობამ და უცნებამ, ხო? 95%.
tu armii de bicedan, când este horbars, sabogam de schalchia, cu că sam sașinul drumul meu aici nu am agram. Ezertic argies ne-a bicit, a dat ghide, arunc iris pildem, magram. Meuri momente ia ghide. Sakartulu și dhez, realurat, nicebi, biznesi, uzdravi da, muzdravi coneba, aile soret, im sahel cipuie bis arunat genlebma, romlebic argat arian, anvert alian și moia zrebian, rusati sahel cipuie. Poți ce nu tolu de sahel cipuie bi rumelie? Irani, ararisori, hindueti, ararisori, cineti, ararisori, turketi, ararisori, ai tu cădat cu arabeti, ararisori, ai da apricul cu el nebiți avut de lucru. Ai da armoi din el, cu el haru, aravis, arce, sahem, cipos, aradscops, ai minț pe ceam bitualet, aradscops, tu are ruset, mă rog, moi domnul, zi se ne tuer logo, ce e business e, ce e sopneve, așa ne bune, cu el, ake ne, tande nihania, ez didi gundi, batone șalva, ca ce are, cu el ați donezem harda cerilia, mă urod, et hel minde, roi, didi conferenția, tot ce nu te-a văzut, am asta ca și revitor, s-a cartulos gava de vinul, deci mă uit de agher, cargi ține adeva, rumicne, bagrationi, calaki, conde, s-a cartulos și icnem sore de hahteva, raga dirișe heba, David Armașele Blis, al de țels, sore drum, ai didit cu ene inițiativa, romul ți-i cu de raga sau ți-a cargat gau, te s-ar mângeni, cu da pe icne, marta drir, si mă zerum, eti calaki, cacente, zașende, zgava, că tot supe, uke, hizne, bitskim, zadar, ezem, ca ți-a, ezem, zadar, ezem, am istuis, emigrante, vei mi-a dorit, țalem, vei am avut tito gectari, nahevar, nahevar, gectari, mița, mugățito, dar tu ai ce ne-ai, atasi, ori atasi, ori ai sau ce rame zgavă că te-au tot, mergere, ca ce ne-ai, calbatul, mă cam omizamna, akedam, zavide, martohela, ormuz de atasi, euro, sigem, zges, se gesesc, acum de ati, hutmeti, oci, da, că ormuz de atasi, are și nie, imitorul practicul, ați dat zgol sistemul, am fost mobilise, da, la paraci, ce-l te-am titlul, s-a catulat și banii s-a zgartmems, da, ex s-a zgașene binems. Da, ima lucru, e batonul sa, ta uite lucru, s-o arăt, s-a cartulit spus, s-a arăt, s-a arăt, ima tot mai mașin, mi-a arăt, mi-a arăt, mi-a arăt, când am dat cu hargiul, da, irichi, tu i-ton gad nu ac zar, naim banc, pachet, puli, arz gad ahte vine, ca o se buli, var, i se tiram eu mai uspin, roce, es realul lui șansi ar se lupsu cu e, roce, aseti proiecte mi gap, când a arit cu ca nași, roce, aseti rale grisa, scomia, s-a zgris pira regiune, bis, calakebis, gubernia și ucne, rodaieț, vat, am calbator mă da, scoibă mă mitresu, psihebi, oi la cuiecana saps, ai s-a dat cir de barum, mușacheli, ăsta imat chiar arian, irikit, pumsați agroeben, aketeben, rogamulen, rogamuva, e psihe și gați, aticeli, rociasui, gamuva, care, ragața, irikit, nu am cuiecana tanha, ra, ce un gamuva, ca de țacatul nasoplaris gareșe, ai de s-a dat nasoplaria, ca akete, ragața, ogot culturul, sva tehnologii, sva arhitecturi, dovori, scoibă, proiecte, ragața, s-a saulevis gaketeba, șeileva, vadnu Alexandru, am cuiecanaș, s-a saulevis. Imit tot când are ordinul rod, nu ați rumit, ați hrădat, hrădă, rum, am s-a saule, mi-a zis, martu, erti de ori, ca să rupi crom de schiera. Tu când rogi cu rep, tu când rogi smenta, tu când hrădă, e de opru mizile de vădă, schvenia, im halhi, si ma damianevis, rumlevis, ezeben, am, ce-a ube bun, ragaț, politicul gundepși, radros, partie mea, cracanașii, radros, când politicuri prostuții se epoca, realul, da, azi e primitivul politicuri a zonei se epoca. Radko a mesnierit în congresul ăsta. Mesnierit în zera. E zras nișnăț, puli suplebis crehana, sau ides, nici suplebis crehana, nici suplebis crehana, ios. Savsia crehana, crehana este crehana izgare, nici e riada mea nevi, ducă sunt greși foarte mizgamuro, ce în dar media nu e adam ea nevi, când nu bașim aus, media nevi, dar acver hedame, s-a putut arăta vis realizației. Rada țarul de damigides. Sore David Hamashele Miseli, sore, tkvene, muazroni Adamiane, ma, varget, pentru tkven harte, zeti, marto, de ce umlepara, uamravi, am tkvene, ște tkvene, zgare, ai rulzat, marto, scovulta, cartulta, sakatulos, șuntada, sakatulos, megubarda, didi congres, ima ceva de rod, emigrante, și sauca, didi gatskoba, ragaț, didi zala munce, ragaț sauca, pe urina mi zgagete, pe șeulia, zogir, tkvene, și rogor stavi zoze, mameluke, vigahne, zalian, didi figure, ia se, asul, Adamiane, didi figure, va dixne. Am șansis, am ucenebile, vor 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 ucenebile,
emigrantă să investiție bancăți care șeizleba șeicnăs, anu atasme emigrant ma rom, xovel piuva, anagatsa, carcau mitan xada dunda, am bancăte, cuțon şemu sau le biecneba, sau țara mes găgete ben, da am portez, da am ce nava şenet, că tu arabi tare probleme am își arar se bops, că xalxo, cuvânul bido, dar bine schvagan, da emigrante şi tan xa, să şolbe bia, hormuz da tătasi. Euro sahi baro șeuzlia, adamians, da, i-am calbator masora, dutrăru, mes a catul și mindez, pa acet gadro uricesc. Tu ești armovit gen, iată, ata se pe lune maghiera, patonul Alexandria, medat când romocce se la heli sub neumit, ca să ai când gazle, ce ai emisimas, rom, tu ai imușaută, momizemnet, hutia ta sicație, numeleți gadro uricesc, ormuzdatia ta se euroti, șemua, ertiți la izgadlubași. Ce n-am proiect, dau de, dar tu ești armoid ginet, rom, ormuz datia ta si euro, rom, hutia ta si ma cacma și nu uitanos, ezarit, arc olosaluri ta ca visi investiție vidminda, khada, iveri, prangișuri, rometanac, mai ai sole da se gaun didridi, asta nu tip toba și ai set, ragat sa ragat sebze, i se tirame mitra, gapen licina de bebi, conda, madram, rupi crom din mere, marcat sauța, roța mitraro, eti milioni, kvetski și nu uitanos, gare de nume, uci raz gavakete, gavosti, madram, amix ne scola pe regres, amix si sarari, madram, ce minit, gaten lia da mea nevicos. Sacartul are intelectul sau secretul. Rogurșeul va rom turașaul, patronul treșie de zebdes pandas. Rogurșeul va rom cel asent gumare va cuci is problema ipus. Am cărcana și es rogurșeul va. Romeli Holandia, dar romeli Islandia, dar romeli scoacărcana de audge bățin. Am cărcana s rom, mița țali, haere sitco. Am cărcana s rom bune privire susăbiaps. Am cărcana s rom geografiul potențialia, romeli istorie, David Armașene Belma, acția politică. De am cărcana s-o, să zic, resursi am să adamianuri. America și eu zdat ma procent ma țera chit hoariți. Ce am gonia rom, s-a cartulus de ganatele buni, halchit, ignire, sau se halchim, soplium, zalian, sota, izoda, da, me, bolo, e zare ce ni intelectualuri potențiali. Cărcana și de cărni zgaret. Agerhat, magaliti, da, ager, cărcana și e, amis magaliti, rab, risic veșinie. Halchi, eu ne, ce am pindat bilo, halchi e, realul este așa le bebea. Cărcana și le mai Bozemuli Kvetana, Mariam, Hutishovlis Ilkvetri Kvetana, Ragvashinets, David Amashenevlis Elia, Modi Sheverte, Rav Chubul, Tukazu Gamo, Otsneva de Lanzhaus, Vimeures, Gamo, Higida Lanzhaus, Pirvels, Erti Geuneva, Momehmare, Bizina Ivanishulis, Gagdeva și Meure Geuneva, Momehmare, Saakashulis, Ganad Gureva și Meure Geuneva, Erti Cacirua, Meure Cacirua, Kornistius, Logram Araim ambiție, Vitromelica, Daraim Gansko, Vitromelica, Tubrot Halfu, Adam Janebu, Tavam Tauro, Trez Kishpoba, Kornashi, Tavam Tauro, Trez Dapiris Pireba, David Amashenevlis, Kornava, Rabat Ire, Rabat Suhevs, Skamis Gulistius, Klav Tertmanets, Tabushindeli, Magaliti, Erats, Rom, Național Urmă Muzeu, mi-am iarăși dos, mi-am pirichit, mi-am ives sau mi-am văzut rotul liquidației, tu nu te văd, ca toți ne-am ives Național Muzeu, sus hvat, am adromul de tot, ca n-am văzut gata, te-am nevoie, gata, do de zgârze, șeile, varom, tot, mi-am mirat, Mera Bishvili s-a dat, Meore, Scopini Sanhedrin, ministris, Kezerașvili, tot, Hardam Cernagaimar, jos, David Armașenevli Semie, da, David Armașenevli Ruadges, da, da, Vera Bishulma, da, Kezera Shulma, da, Ucilos, Bhari, ima tu da, tu da, Araș, da, Aragirč, da, on iz Gamuda, Arbuk, Cenca, Šoleba, Smiuka, da, Bagrationi, da, ce rahte, da, scalpo, ai ragacat, ai kecit, Bagram, Rogoc, Didi, Simzne, da, Cvinda, mama, bi Ambu, bi Nuevan, Kropisav, Zubedure, imaš Kera, ai kecit, Ubedure, imaš Isari, Adgomarginda. Ce nu dau, tvat, mama, David, am așa numit sex. Kit, au ikecit, mă grăb, ce nu-i scuia, că nu vor, nu-i scuia, că nu-i scuia. Sit, tvat, cu el. Tidi, mă lu, primul lui și este ignobar, unde s-a dat mea scaps, culidan, muscuete, li sit, tvat, vei. Es, si ce e leba, sa televizio eteria, da, si cifrul ia la feri, mara, es, mi ho ignobar, mai am rezonat, tvat, ne-am ședat, ne-am dorit, s-a dat mea nurat, virzeni, stalva, da, izgansta romelis tu kven gulshi esla duhs da bobokrups. Me ese getvit, batono temur. Tkven ahsenet batono Igori Prangishvili. Mashin akademiye studenti viqavi, odesats garkveuli akhalgazdebi jgupi, mashin vitsit rom Merab Kostavats, patriarkits, ravi tu vilme qvela arsebobda is dokumentatsiebi qvelakhrit, nu mkhardaqerilebi viqavit, rom khontki ra megagetebuliqo, moghexsenebat.
mașin mica iubo სახელმწიფოს მიერ ნაციონალიზებული ეს ლაპარაკია კომუნისტების პერიოდზე და ხდებოდა თანდათანობით უნდა მომხდარიყო რაღაც ახალი მიწის კანონი, რომელიც ადამიანებს მიცემდა პირველ რიგში დაცულობას. ანუ თვითყოფადობის დაცულობას დიდი ბოდიში მომიხდია. ბუნებაში ყველაფერი ურთიერთდამოკიდებულია, მაგრამ ერთი დამოკიდებულება, ერთი დამოკიდებლობაში, რასაც ალბათ უფალმა ეს დაუშვა, ეს არის რომ შენ მეზობლისაგანაც კი დამოუკიდებელი უნდა იყო ჯამის მისაკითხში. ანუ შენ შენი უნდა გადაჭდეს. აი თქვენ ახლა იმერელი ბატონი ბრძანდებით და აი საკუთარი ცივი მჭადის ინსტიტუცია საუბარი შენი უნდა გადაჭდეს და არა იმპორტირებული ისეთი საკვები, რომელიც მე ახლა მიწევს გარკვეულ ჯგუფებთან მუშაობა, თანამშრომლობა და არ არის ეს ამ გადაცემის ეთერი, მაგრამ ისე მივანიშნებ, რომ დღეს რძე არ გაქვს და გაქვს ფხვნილის რძე. Da, ეს ყველამ კარგად ვიცით, თქვენ თვალს ხუჭავთ. Არის 1000 დანამატებით. ქართლი, ქართლელი ვარ, გადააქართლეს, გადაავაშლეს ბოდიში და ვაშლი გაფუჭდა. კახეთი გადააკურნეს და ყურძენი გაფუჭდა, ხო? ესე იგი დაკარგულია ისეთი რაღაცა ცოდნებიც, როგორ თუ ჩვენ ვაპელირებთ, კაი დავშო და ხან გადამეტებული საუბარიც ვიცით და გვიყვარს რომ აი დავით აღმაშენებელის დროს ხება ამ თემის გარშემო ტრიალება, აი ამდენი მილიონი ვიყავით, არ მინდა ეს რიცხვები თქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმაზე მეტი ვიყავით, ვიდრე რაც ვთქვით, ხო? როგორ ხდება ეს ნონსენსია, არ გეჩვენებათ რომ ამ ადამიანებს მეტა ის თანამედროვის ყველა მენეჯმენტი როგორ ქონდათ, მარკეტინგი როგორ ქონდათ, რა ინსტიტუტები ქონდათ, რა კომპიუტერული პროგრამები ხო არ ქონდათ, ანუ რა ის სიბრძნე იდო ერში. მე დიდი ბოდიში რას ნახტალიდან ამოღებული რაღაცა ასე ქარაგმებით კი არ ვსაუბრობ. აი პრაქტიკულ ენაზე მინდა ვისაუბრო. პირდაპირ გეტყვით, 40,000 ჯარისკაცი, რომელიც იყო ფარი ევროპისათვის, რომელიც ხო კარგად გასწვრივნე და შეერეგებინა ამას რუსეთის გიღიარებს. და ეს ფარი რო იქიდან მოდიოდა ურდო, ხვდებოდა კედლად, რომ იქით არ გასულიყო. და ამას გიღიარებს ევროპა, პრაქტიკულად გიღიარებს ამ ინფორმაციას. თქვენ როგორ გონიათ, დღეს ჩვენ 40,000 კაცი ჯარისკაც შევინახავთ? მოდით რეალისტები ვიყოთ. მე ხო რაღაც სამხედრო საიდუმლოებას ახლა არ ვაპელირებ, არა, რეალობაში ოდეთ რეზონანსში, ანუ ხო უნდა მივხვდე რომ თუ 950 წლის წინ ისევე აქტუალურია ქვეყნის ბედი როგორც 950 წლის შემდეგ. ახლა მე კი არ ფილოსოფოსობ, აი მინდა რომ ფაქტების კონსტანტაცია მოვახდინო და ჩემი საუბარი ლოგიკური იყოს, ლოგიკური იყოს ჩვენი საუბარი რა. რა ხდება? ესე იგი რაღაცა ხო არ არის ესეთი გასათვალისწინებელი, რომელიც კარგია უნდა აიო. როგორ იქ დაპყრობა იყო თუ შემოსვლა იყო მტრისგანაც ხო სწავლობდით, აღმაში ხო რაღაცა რაციონალური არის კაცო, ის არაბი შეიძლება მტერად მოგერმა, ის არაბული რიცხვებს იყებს ხო? ნუ რაღაცა ინფორმაციას ის ყველა კულტურა საბოლოო ჯამში თუ დამშვიდება და დაალაგდება, ჩვენ ვითვალისწინებთ, დავშვით გერმანელებს რა მიღწევები აქვთ, იაპონელებს რა მიღწევები აქვთ, ვითვალისწინებთ, იმიტომ რომ ჩვენთვის საკეთილი დღეა. თუ ზუსტად ახლა შორს აღარ გადავიდე აი ამ ქალაქის თუ ამ სოფლების იდეა პროექტებში, მე მარტივად გეტყვით, აი ძალიან პრაქტიკული საუბარი მექნება და ალბათ იცით რა არის, ხლა ამ გადაცემაში თუ ვინმე ჩაერთო, ძალიან რთულია რომ აი ისეთ ორი ადამიანი ლაპარაკობს ზოგადად, მე პრაქტიკულად ვისაუბრებ. მოდით აი ჩვენ საერთოდ არ მივიღებთ მონაწილეობას, არც ფინანსურად, არაფერი არ გვაინტერესებს, ნუ ჩატვალეთ ესეთ იდეალისტები, ვიღაცები დავიბადეთ, გვაქვს ეგეთი რაღაცა რა. ხო შეიძლება ეგეთი ადამიანიც არსებობდეს, რომელიც არის არა მექრთამე, არა ფულისტი, ხო? აი იდეალისტია. ნუ უყვართ ესეთი ადამიანზე მაგალითად უტოპისტია. ნუ 1000 ახლა სინონიმს მოგიგონებენ, ოღონდ კი ნეტა დღეს ჩვენ ხომ არა ვართ ამ სიტუაციაში, უტოპიაში, ჯერ მე საპირწონედ უნდა ვთქვა. რაშიც ახლა დღეს ცხოვრობთ, მეტა ეს ხომ არ არის უტოპია. მე ხო შეიძლება იგივე პროცენტულობით მეც დავაკეთე ეჭქვეში. დღეს შენ აი ის რომელიც ახსენეთ, ის ადამიანებმა რომელსაც ქვეყანა დატოვეს და იქ იმ ნოსტალგიურ ნიადაგზე და არა მარტო ნოსტალგიურ ნიადაგზე ნახეს რომ 1 ჰექტარ მიწაში იქაური იტალიელი მარჩელო თუ ვიღაცა ბერძენი თუ გერმანელი სასწაულს აკეთებს, არა მარტო თავის ოჯახს კვებავს, არამედ აი გერმანიაში არის ფამილიან ბეტრი, ანუ საოჯახო საწარმოოთი. იმდენ ყოველ საწარმოებს და იმდენ რაღაცა სიკეთეს ქმნის, არა მარტო მისი ოჯახია წელგამართული, არამედ
ქვეყნის სიძლიერე. Მოდით აი ესეთი პატარა მაგალითი ავიღოთ. Რამდენი პროცენტი ამერიკაში ფერმერების? 3-4%. Მაგრამ მთელი ქვეყნის ინდუსტრია მათ უჭირავთ, ხო? Ხლა მე ვლაპარაკობ იმ გადამეტებულ ხლა მეორე უკიდურესობაც არის. Ჩვენ ღვთისმადით ერთ რამაში მართლა გადარჩენილები ვართ, რომ იმდენად ღარიბი ქვეყანა ვართ, რომ ჩვენ ბოლომდე მიზა ჯერ კიდევ ვერ გავანადგურეთ. Მე ხლა შეხვედრა მქონდა ერთ-ერთ გერმანულ ოჯახთან და აი, როდესაც აი აქ აქვს 1 ჰექტარი ადამიანსთან, მეორეს 1 ჰექტარი და მეზობლები არიან და ეს ბიო მოყავს პროდუქცია და ამას გენომოდიფიცირებს სამწუხაროდ ერთი ციცქვეშ ცხოვრობენ, ერთი ნიავია და იმისი ნიავით გადმოფანტული წვერი ამას აზიანებს. Да. ხედავთ? აი, როგორი უბრალო რაღაცა ვთქვით, მაგრამ მაგაც კი პრობლემაა. Да, ის ქვეყნები, რომლებიც აქ დიდი სიამნებით მოდიან და სახლები, რატო არავინ არ სწავლობს იმ ბეკგრაუნდს, რატო დაბრუნდნენ? ნეტა ხო არ გადაუხმათ და ხო არ გაუკუჭდა ძალიან ბევრი რამე. Რატო გახდი ასეთი სამიზნე? მოდით, ეს კარგია, რომ თქვენ ეს გარისკეთ და ტელევიზიაში აი პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ, რომ ესეთი ტაბუ დადებული თემები წამოდ არ გეშინიათ ამის. არც მე არ მეშინია. კარგია, კარგია. ტაბუ დადებული თემები თუ არ ავწიეთ და აბა რას ნიშნავს მართლმადიდებლობა ვინმე მამიხსნას? ხო კიდევ ერთხელ ხსოვ, მართალი უნდა ადიდო ღვთის წინაშე. Და თუ მართალს ადიდებ, როგორ შეკაი კაცო, ვიღაცა კაცუნების გეშინია და ღმერთის არ გეშინია? ანუ ვიღაცა ავტორიტეტების, ეხლა იმ დღეს ვესაუბრე ერთ-ერთ საკმაოდ ცნობილ ადამიანს, არ არის აქ საჭირო დავასახელო, აბსოლუტურად გეთახმები. აი აბსოლუტურად ხელსგზე, მაგრამ იცით რა არის, ხო? ჩვენ რო გამოვიდეთ ეხლა ამასთან პირდაპირ ერთ-ერთ საზოგადოებაში, ჩვენ გიჟებად გამოგაცხადებ. Ну, გამოდის მეთქი, რომ ესე იგი მე მაქვს მაშინ ეს სერტიფიცირებული გიჟი ვარ, ახან შემიძლია ამაზე ღიად ვისაუბრო. ჩემი გულისტივილი გამოთქვა, მაგრამ მოდით შევატრიალოთ საკითხი სხვა სხვა კუთხით. ჩემ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც აი ამ საკითხზე საუბრობს, ეს არ არის მინდა, ეს არ არის მინდიზმი. წარმოდგენილია 2D-ში, 3D-ში, რენდერებით, ვიზუალებით, აბსოლუტურად ზუსტი ნახაზებით. ის 24 ოჯახი, რომელიც თავის დროზე დაბრუნდება, თუ დღეს დაუშვათ ის ინვესტირებას გააკეთოს, ვინმე რომ არის ფიქრი, რომ ეს ფულის მახია, გააკეთონ აუდიტის სამსახური, გააკეთონ 1000 ხარისხის კონტროლი, ფული ისეთი რაღაცა, ნებისმიერ სუფთა ადამიანის, ანუ რეპუტაციამცა სუფთა, ნებისმიერს გაუფუჭებენ, 1000 კომპრომატს მოუგონებენ რა. მოდი დაცვის სისტემა ჩავდოთ. გააკეთეს გამჭვირვალე მონიტორინგი, რომ ვინმე მარჩათვალოს, რომ ეს ადამიანი კი ახლა ეთერში ძალიან გულწრფელად წავა, რა იცით ამას რა ბეკრა. მოდით გამჭვირვალე გავხადოთ, თავი დავიცვათ. იმიტომ რომ როგორც კი ფული ჩდება, იქ აუცილებლად ჩდება მოპირისპირე საპირისპირო ბანაკიდან გარკვეული უკვე რაღაცა კომპრომატების ძებნა და ფული შექმნის. უყუროს რა ხდება მის? ხო, გაკეთდეს გამჭვირვალე პროცესი და ის დიდი ბოდიში მომიხდია, ვერც ერთ ტელევიზიას ვერ შევეხები, რომ იკერძოებული არ იყოს. ისეთი რაღაცა ბოდიში გარკვეული შოუებისა და რაღაცა უაზრო ტვინის გამორეცხვის პროგრამის ჩატარებოთ. მოდით მე ვარ პროფესორ კინოტელემ ხატვარი ვარ. დავაყენოთ ის 12, 14, 20 კამერა თვითოული მსოფელში. ფუტკარი როგორ მოფრინდა, ყველი როგორ ამოიყვანეს, ბავშვი როგორ იზრდება, სახს როგორ აშენებენ. თუ ყველაფერი მაინც კომერციალიზებული გაქვს და თუ არა აქვს ეს ხერხემალი და ამ ფუნდამენტზე აშენდება, ხო ვერ მუშაობს, მიხვდით, იმიტომ რომ ну, ყველაფერი რატომღაც ესეთ ლიანდაგზე უნდა აეცხოს, წინამდებ შემთხვევაში არ იქნება ეფექტური, თავისთავად ვერ დაფარავ და გაკოტრდება, ხო? კი ბატონო, მე მოგცემ ამ იდეებს დიდი ბოდიში. შარგო, კარგი შეფერტყილი ვარ ასეთ საქმეში, კარგად ვერკვევი. როგორი კამერა როგორ უნდა დადგეს, საქმე როგორ უნდა გაკეთდეს, პიარ კამპანია როგორ უნდა ჩატარდეს. მოდით გავაკეთოთ მაშინ აკეთო მხარემ რომ кейსას кейსრისა. მიუწეთ ეს დაკმაყოფილება, გააკეთონ შოუ, ოღონდ ისეთ შოუ კი არა, ბოდიში თავებზე ფალუსები რო დაიყენეს და აკეთეთ იქნება. დიდი ბოდიში, მაგრამ ეს ესეა. გააკეთეს ისეთი რეალური შოუ, სადაც ის ჩამოსული რო დაბრუნდება ის იტალიიდან, გერმანიიდან, საბერძნეთიდან, ისეთ თუ აქ აღარ დარჩა ხალხი და ყველა გასაქცევია, ვიღაცა ხო ბრუნდება, ან ვინც დავრჩით, მაშინ იმათ მოგვეცით საშუალება. როგორ ძალიან გვიყვარს მაგალითად ისეთი ტერმინები, მე არ ვერკვევი ცუდად კომპიუტერებში ტექნიკ სილიკონის ველი. 1000 რაღაცა Google-ი აკეთებს რაღაცა. მოდი გავაკეთოთ, ახან გინდათ რომ კარგად მარკეტინგულად შევფოთო, ესაც გავაჩნია ამის რესურსი, ხო? გავაკეთოთ ქართული ექსპერიმენტი. თუ ეს სიტყვა უფრო მოგწონს და სიტყვათა წყობა ბაგრატიონი არ მოგწონს, мама ქალაქი არ მოგწონს, დედა ქალაქი არ მოგწონს და შენთვის ესეთი რაღაცა იმპორტული სიტყვები შეფუთო მოგწონს,
Kibaton darpi kartuli eksperimenti tu sahelia problema. Me ver khedao problema, chvera stavartnot. Me vitsi ro sakme una daudo. Da aqenes kamerebi gaakete monitoringi samsakhuri da ag darchenileps magaliti mietsi putkars rogor mouvaros. Katams rogor mouvaros. Rogor sheileba tundats erti jamtel ekide mes dave seskhebi. Tu ar mokzon sitqva jamteli ujredi mashin implanti da arkvit. Tu maizemai seseti terminebi upro kargat reagireb chven snobierebaze, tore mekhle imdeni politikosi unakhe. Ai didi ganmartebiti latinuri enis leksikoni una gedos, rom moismino raze laparakobs es adamiani da tu ver gaige una chatvalo ro imdenat karg ragatseebs laparakobs rom me ver vigebu gesmit es ra ari 2 saatiani kadaga datsemuli adamiani saubarobs da daskuna ver gamogobs ra unda amkats ჩვენ ამ რეჟიმში აღმშობთ. Ჩვენ ლაპარაკობთ, არის პროექტი, არის მიწა, რამდენი ლიტრი დიზელი ჭირდება, რამდენი ტრაქტორი GCB-ა, ეს არის კუბოტაა, ხო, 1000 ტექნიკა ხარშტაგისვა გეთება, გააკეთეთ ერთი ცალი, სანამ ჯერ კიდევ დროა. Და ეს იქნება კონკრეტული მაგალითი ერისათვის, რომ აი ამ ექსპერიმენტში მოდი დავაკვირდეთ, იქნება სისტემაზე ლაპარაკობთ. Nu, s-a întâmplat lui Sarah Sum, când aset carcina de pe Zidihoni a Kalibet, când Hilbert era iarabi, mai e vorba de Gitratru, când ai vorbit să-i interesezi în ADBB, în Tadga, când ai fost martir la Mesuambu, pe Romelice, în Gradgan Banke, în Tadga, și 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 în Camuci de gundi, mesnierta gundi, rumunesc camuchilet, ori scoate scoate țina de bar, ori s-a interesat, magram, erti țina de bar, ia se tiro, am ademene, randeni, visina par scunde, șetani, puli, indit, uthrat, rom, șenke, putri, randeni, dolari, țigo, mașini, indeni, dolari, șese, mami, si, lari, de cum ne stres, magram, helși, are ei, pam, tahas, brod, atetebe zero, tu, vin, miahlu, vin, mai tu, ne, filacam, sacar, nu, kahsna, hali, Gada sahači chai tvaru, sahnu vidgeni atunci, de zi, heli supleba, rumenic, amas ar, ela moicona, ceamul vidne, cu atunci, tu, Erhardi, e cu ori rumenic, Germania și Cuvara, nu? A ket de se opinii, cu rumenic, rugors erti, sa se vei meure gundi, sa rumenic, genovi, ceamul vidne, dat cu eso, es gacile, mi tu, pro cargici, ne adeba, vidre, erhardi, erhardi, mora ga, ket, te auzi, uzi, marti, vira, mi dai, so, hal, sunt hraba, da, mi se rete, hai, lazi, muhmare, bati, sa, da, se rete, asi, tu, asu, ci, la, da, sa, hele, bati, kada sa, hade, mi, boh, sna, imas. Da, mi, ce, sola, Germania, a, ja, se, pa, da, račun, Sorit, ai echlo ruca ikneba, congresi, randini, mi-aste ține, dar de vas, kamu vitante, vet, uit, halsum, halho, ai adamianebu, șegil, iada, ai tocat, marti, ura mesma, mă gândesc, idurum, ai mai minerus, robotit, cu ea, sapi, crali, da, sarge, ai ieșit, halsum, halsum, eu nebidru, gaurul mă gândesc, eli, mă pensiis, e mă vitat să-ți gornia, ai mă gona ragața, ara, per, batonul, raz gaiera, europis, bărmă, cu ranam, anu analogiu, cesit, me banki, ses, banki, spuli, isuma, scarta, imeve, imeve, banki, imeve, imit, magazia și șemilia, miti, avigo, erti, ერთი პენსიის ოდენი 300 ლარის პარლებში შემიძლია შევიძინო პროდუქტი, მაგრამ მხოლოდ ქართული. წარმოგიდგენიათ, რომ ეს რას ნიშნავს, ეხლა 1 მილიონი პენსიონერი. ესე იგი გამოდის, რომ გადაამრავლოთ ეს 1 მილიონერი, გადაამრავლოთ 300 მილიონია ერთი იმის განმავლობაში, ხო, თვის განმავლობაში. Პროდუქტს გამოიტანს მაღაზიიდან ქართულს. Da, წლის განმავლობაში უწევ 3 მილიარდ 600 მილიონი. Ესე იგი 3 მილიარდ 600 მილიონის პროდუქტია რომ გამოიტანო სოფლიდან დადგა საქართველოს ფერზე. ეხლა რა თანხა ჭირდება მას? 500 მილიონი. 500 მილიონი საწყის თანხა. 500 მილიონი თანხა. Კი არა, 5 მილიარდი ვნახეთ ჩვენ მეცნიერთა გარკვეულმა ჯგუფთან ერთად, ნახეთ 5 მილიარდი, რომელიც შეიძლება თავისუფალია პრაქტიკულად ტყუილა. Ადამიანებს აძლევენ რომ შენ მათხოვარ დავიწერე რომ მათხოვარი ხარ და მე გაძლევ შენ ფულს. ესე იგი ადამიანს შეურაც ღირსება წაართვეს, როგორც ითქვია რასაც დავით ამაშენებელი ამბობდა და იოანე ოქროპირმა უთხრა რომ დავით ამაშენებელი როცა ეკითხება, კი მაგრამ დიდო მეფეო რა არა მეუფეო რა გავაკეთო ისეთი რომ ხალხი ქვეყანა გავაზდეროდა. პასუხი იყო მარტივი, მაგრამ გენიოსი იყო ეს ჩვენ დიდები მანდ რა ღირსება დაუბრუნე ხალხს ღირსება დიდო მეფეო. ესე იგი ამას 16 წლის
Cât să gaz da bici, omulisas, agrazi adevărul, mepis guirmiz da, ai mașin, hirseba da, haos artuz, hirseba adamieni, rumelis, batul Alexandre. Tăgit se simas o matxovari var, ara periara maus, da ai imi mișuile rameu, imi o hirseba artuz, cartul cât sunes da ați era. Este că polis meti rar, deci. Totuși analogia este cu un verhe, da, tai social observi ședit, arda va să felip special durat, să antit să zarnoibs. Dresa, la meu triale, am speroși, a arcat tanam șomlebi, deficit ciarian, anu, didi finanțebi, ciade sa ca urma oligarchema, asenes, super, aset cu atât armuebi. Tauzi electronicit, computerizații, cu la perișec, necesarii, strogor, sunt subuchi, se vedem zime indus, mehla, pacte bi sau pru. Da, ganz hadebi, didi reclame bi, ca nu pendri, da, interviu, seren rom, arcat cadri. Ertetii companii zic, ai dresul, ai contextul meu, dresul, ai contextul meu, stai în șum. Scho? Era în acest rogori momentia. Ai girseba șevehit. Se ghi, ce înma cartul, ce înma zmam, ce înma sisclit, da, horcit, urtiet, nate sau ma. Chito web scoia ca nas principul at. To web sars, cars, ezocars, tavi, sopel, sojas, midis, da, moja magire, dgeba, uțhotomeltan, ta șengan midis. Ac, rachteva, marto psihologiuri, portret zia saubari, rom, șentana runda opna, tu, ubrol, tam si rebulat, cum sunt cu ei, sadam, ja, nimic de aici. Ic pina se vzecalarari saubari. To websta, midista. Es, taușat, es, sadam, ja, nepskai, nesmi, taușat, politica, acte, getiro, maximalurat, stilul meu, situația de schalhia, când am dat, nu, mesele de stabil, stilul meu, ce am făcut. Mă SMC, pentru că mă ce mi sami tânăm șomeli, ce mi țar moa bidan, casulie. În pe care mă sudi directorii bihavi. Elementarul de infrastructură, mătșoba da, dachcoba, mă țar mi sim donem de mi vida. Rom cu care nerviu lu, tetica da iha do, saca da saca do, degege, ragața romeli erti moa stroda. Iz boluc apici, rom este director mi aș, mă ce am dat avut sau grup. Dar mă uca apici, vegar mă măcșaș mărăm, au unde sarga micces. Ima să te sagar copnis. Nu știu structura în care ce am ușat. Trebuie să se adăme, am avut samțul harot, final zeți getuit. Ori tanam șobe lui Vandavunita. Didi va lebit. I ca cu ermi iho. Rafa, unde e ce de aici? I ca cu gada na zilda da. Ez, magar, zvier tema sehevi, vadnu Alexandru, urau sau bari imaze, iar în Europa și chide ucru bartul de bani, cum are eu de ce, că nu dau am dat. Scorgoc șansi, dres. Rafa, unde ai gara? Vom așa vede, volum de colaps. Ai nahet cu nim calbaton, urum să dresuie sau vrem, mitrarul, coneva gada mecheta, ușul, ma mitrarul. Euro, rodis, gecnebat, mama, sta, dedas, izpulirul, nahet nimic idot. Gada mi ceta cone baudat, avedio, mitrai, e ez dres, romitrai, șumma, meorit, savet, sacartul, da, im calbaton, ma, ai saut, sari, rame, biograf, meu, care e dața, e novele, bia, e setramer, smihle, baro, dres, mitrai, ujah și var, germanelia, italia și scorul sud, ambo se ugai, mi se psa, meu, meu, nebaro, e la dame, regare, germania și nu divaro, e la meu, nebaro, e la omi, mi dis Europa și eu, da, meu, ujah și ca omi, zahe, sunt suhe, da, nu mi vine, drag, tram, gumaro, eu, și mușo, arian, ce nu mi da, care tu, ca ujah, ne derti sati, va se ne da, ujah, și mi batalion, sa dario, țar nu mi vine, e tu, e meu, ne bizar, nu e lebi, calbaton, nu e lebi, da, ți-ai retragat, să gaga, că te tragi, gaga, gebino, ubro, martiri rami, erați, ai tundat, igive, tkerut, tkerut, bezar nu e, ma, ari picresc, adrebi smut za debaze, ca hanaši, umahle se ganat, lebi sistema, am tundat, zis, profesionist sau web sistem, America și scoabă, rogur, are o unache, scoabă pe sabanco sistema, sadazvul sistema, mețarme, suscopscos, era vitari, mețarme, oba, sacatulo și veric neba. Vidre electroenergia, se spasia, ce te vidre gaz, se spasia, da vidre, se spasia, scals, ce gonia, nimat, rouzr, dit pas, este un mech mamagla, calac, smeri, vi avide, ruceam de odne, hemzon, le bem nebudero, mevarimis montre, rom imereci, Naclebi, când s-a hadi condes electroenergie, smets armes, imdroi, kmni, samușa, odgils, imdroi, tu ai ce vihti de tutor musahleuba, hot sudie, znelie, magram, populiste, vihuan, na vihutera, sored ing zitunat, avide, rumelis, kvetnist, cu izres, mișnovanie, megeune, vihuan, memihariu, zlieri, gundi, kribeba, mesnieta congreși,
Arian ადამიანები, nevii rolul însă martat, ai roboții cu un sub tăcere bit, ai cu un gușin, dico de gușin cei mici care tru, ai tipi rolul neba rolul însă gavit sânia mesnir ta congresi, gunsegi, așcară da mi-a xe sub tă gatseau, oda a gapuțe bă vermu asrokeera, arconda suruli, nu gapuțe buli, nu doare amis problema, are cu un drum magali tânăm de obi biețira ministrul smu adgile, cu de răgat amis al tăpul, ai roț aștepti ადამიანები nevii zeptor bat geba bătrânul Alexandre, mi-mai mi-xare mașină, mi-a pxeda vinasom. Arătăr problema am căcană și arăs segus, am căcană și arăs segus ertiră am rom, ceu daver not mesnire băsta mesnirul programul și daver tiam. Ară bilagit am daver get, ară puli am tiam daver get, ară me daem mesnire puli visat caus, puli unde dacă jos mesnirul programul bit bizine avanișul ma 7 miliarde, dar dacă jos căcană și jamși, da 7 miliarde, dacă jos da am căcană și mismi martrum trez protestii, zalean scot avin me mina caus. Dar nu gîndeam iar 7 miliarde de dacă joc răgănaș. Am agram masoșe, când am samușa vădgilebi, rom, ce ni gângari șebit, 7 miliarde rom samușa vădgilebi, ce putem lichom, es ikne buda realurat, erti milion nahevari adamiani, da sa kme buli, minimaluri helpasit sami atasilari. Sami atasilari da sa șemu sa dorom iangarișo. Ezegi, eksasi lari, dar rom gada iangariș, gada amravu, ez milion nahevarze, erti miliardi ikne buda marto sa șemu sa vlo. Kada sa im sa șemu sa vlo, ti romeli ce mu vido da, migveța, teatristvis, kinostvis, abeșenebina, ragaz gauke ketebina, ase gaketez didi reformebi, sore didma pironebema. Ela periari dacă au și reguli samușau adgiltan. Și în samușau adgilubi vacție ceartat, și în ihalhi gaușul garet, și în tan, și în ai tucheti, acțeul de dacțeul ei, s-a cartueluti dat ga perse, s-a cartueluti, da Azerbaidjan, da s-a cartueluti, da gata, li jarti, da beuri rame. Ragat, schune vii picrot, era ce-l hoarbe un nebi, ce-l la paragul martiv rame, zel, sau ce-l hoarbe de drugavi, da, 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 Alexandre Kavsadze, da, imaš sovret, u agresat sa interesu piru neba, čo je zored im gada cema zero pikrop muvalši, tam televizija šire unda je pos, zavuhane biru vikne bi dekterti, kvartal še ertxel, isa imaš, kvartal še ertxel, me cavi man, tukaj da inakav, samo samde zalean sa interesu piru neba, zda, mašin mirtuje bit rom, raunda im khals parlament, či da raunda im khals, keli su kneba šire ucac, čo im khals, iz khalki vica, če uzrija pernama še zvalos, Kvegana itsuleba dres, realurat, itsuleba erit vazruneba, sxvana irie, zalean bevri adamiani, romeli tsavida, uke khedavs imas rom, sakartvelos unda dabrundes, imdenad, randenadats, sxva gamosavali mas ara aks, aramarto nostalgiaze saubari, iketats rtuldeba mdgomareoba, tsimdebdeba mdgomareoba, es khalki ar unda gavtsiro chven. David tamashenebli selia, chven gelatchi mndivart, ekonomikaze unda vesaubrot, a eseti nicheri chviani da intelektualuri adamianebis ponatsileobit. Ce am atarvam taurat, gelați și hădrit marto, ezi gineva procese, romeli zdaitzeva, da ikneva soret, ca zendeva im sa televiziu, ca da se vorbi și romulsat, este iertar congresi, televizia asta și atarvamit, a ketem za bednireva, romar se vor televizia cartul TV, romulsat, asta ti e romul, gans hobi sa urem și eleva eros. Kada eci, tu nesme goblep, tu nesme ahlublep, skvelas, romisu că azersația da še uzliat nahol sopelși, ecusația ta se tepșia da, ăla tepși ce eleva nahomu că este televizia de rat. Suprometi nahavs kartul televizijas da rat suprometi daudgebi da televizijas gverdit vit upro zlieri ikneba kvegana da mera berdzenishvili david hamashenebis azems autori sorat abunda me ar vitsi ras nishnavs sil mart sakhelisuflebo televizija me ar vitsi ras nishnavs opozitsiu televizija me vitsi martali televizija da tken sorat zanet zegan martma didebloba anu martlis didebazia laparaki რომ მართალ ადამიანს და ასეთი ტელევიზია რომ ეკნება ქვეყანაში რომ არ გატყუებს ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ჩვენ ძაი დიდი მომავალი გვაქვს დავით თამაშენებლის სერია 950 წელი ვიამაყოთ 800 მეფე ყავდა დაავდგეთ დავით თამაშენებლის ბეჭებზე და ჩვენ წინწავართ შორსავართ და ყველა ადამიანმა საკუთარ თავში ეძებე დავით თამაშენებელი მათხოვარი კი არ ეძებო ის კაცი კი არ ეძებო რომელიც განცხადებას წერს რომ იშველად გვდები იმ შერიო ეძებე დავით აღმაშენებელი რისკიან ნაბიჯებს გამდა და ამ მეფემ რისკით შეცვალა ქვეყანა და ჩვენ დღეს ვართ ორიენტირებული მომავალზე და ვიცით ძიმეთ დიდი წარსულის ძიმე რეალობის მაგრამ ძალიან დიდი მომავლის ქვეყანა ვართ მაგრამ აქ ჭირდება დიდი სიფრთხილე როგორ
Da, ეს არის სწორედ ნესტიერთა კონგრესის პოზიცია და მისი პროგრამები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო ალექსანდრე. ეხლა.